საპროტესტო აქცია გურჯაანის რაიონში სოფელ ვაჩნაძეაში მცხოვრები გლეხები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ისინი ამბობენ, რომ ათეულობით ტონა ადამი ბაღებში ფუჭდება. გლეხები სოფლის მეურნეობის სამინისტროსაგან მოსავლის რეალიზაციაში დახმარებას ითხოვენ. ისინი ამბობენ, რომ მათთვის შემოსავლის ერთადერთი წყარო სწორედ ატმის ბაღებია, თუმცა ისინი დღეს 1 კილოგრამ ატამს 10 თეთრადაც კი ვერ ყიდიან. რა პრობლემა ქისა მაგრო ერთი ვეტრა ღის ერთი ლარი მე 1010 ლიტრა ბენზინი მინდა რომ წავიდე რამდენი ვეტრა უნდა გავყიდო რომ მე მოიყვანო აქამდე რომ მე იქ წავიდე და მოიდე მოსავალი მოიყვანო 10 წელიწადი აქვს პირდება ვაჩმაშვილი ეშენებს და საკუთრო ქახალი არ არის გურჯაანში მითხო გახსნა სადარი აბა იკითხე სადარი საკუთრო ქახალი არა და მოსავალია 10 მაგი და 100 მაგი აი რა უნდა ქნას ხალხო მე გამოსავალი ისე რომ ყურადღება არ აქვს, ასე არავინ არ უნდა არსებობდეს, რომ პატრონობა გაგვიწიოს, რომ როგორმე გავყიდოთ. კარგი კაპიკებშიც რომ ვერ ავყიდეთ, იმოც კაპიკათაც ვერ ავყიდეთ.